შემოგვირთაკლი სუბნისმინდა გიორგი სახელობის ტაძრის მუდამსახურდა თბილისის სასულიერო აკადემიის და სემინარიის ფსიქოლოგიის პედაგოგი დეკანოზი დავით ციცქიშვილი. ჩვენ დღეს პატივმოყვარეობის შესახებ ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ხოლმე დაგულოცეთ. კილომშტობისა. დაგულოცეთ, ხაი, ხარეთ. როგორც ამ თემაზე სასაუბროდ ვემზადებოდი, ძალიან ბევრი რამ შემხვდა, ჩემ და გასაკვირად პატივმოყვარეობის შესახებ, ანუ საკმაოდ ვრცლად ეხებიან წმინდა მამები, სიმართლე გითხრათ, მანამდე არ მიმიქცევი ამისთვის ყურადღება და მე პირადად კიდევ ერთხელ დავრწმუნდი იმაში, თუ რაოდენ ძიმე მდგომარეობა შეიძლება იყოს ეს ადამიანის სულისთვის და რა ცოდვების კიდევ პლუს გამომწვევი. ძალიან ბევრ რამეს ამბობენ, აი რამდენიმე მათგანს მოვიყვან წმინდა მამებიდან. მაგალითად, წმინდა მღვდელმთავარი ნიკოლოზ სერბი ამბობს და მიიჩნევს, რომ ეს ოდა ღვთის შიშის დაკარგვის შედეგად ჩნდება ადამიანში პატივმოყვარეობა, ეს არის სულის სენი, იგი ეუფლება მას, ვინც დაკარგა უფლის შიში ან მოიხვეჭა იგი. სიცოცხლის წიგნში წერია, რომ სიბრძნის დასაბამი უფლის შიშია. ბრძენ ადამიანს სამყაროს შემოქმედზე საუბრის წყურვილი კლავს, ხოლო პატივმოყვარეს საკუთარ თავზე და ასე შემდეგ. მე რომ არ გამიგზავდეს, ძალიან ჯობია რომ თქვენ მოგისმინოთ. რა მდგომარეობაა ეს ადამიანისა მაშინ, როცა შეიძლება ძნელი გასაგები იყოს ვინმესთვის? არსებობს ესეთი ტერმინები, ხო, პატივის აყრა, პატივის ცემა, ანუ ჩვენ გვევალება ადამიანებს ერთმანეთისადმი ასეთი მოპყრობა, ხო? და მეორე საშიშროებაა, რომ თვითონ არ ჩავარდეს ადამიანი პატივში და პატივმოყვარეობაში. აი, სად გადის წყალგამყოფი, რომ რაღაცა ერთ სიფთხილე გამოვიჩინოთ, არც ზედმეტად ვაგრძნობინოთ ადამიანს თავი ვინმეზე უკეთესად და ფლად უპატივცემულოდაც რომ არ მოვექცეთ ერთმანეთს. დიახ, პირველი სწავლისაც მიულოცა ყველა დედას დღევანდელ დღეს. პატივი უნდა მივაგოთ დედებს, მაგრამ პატივმოყვარენი არ უნდა ვიყოთ, ასე ვიტყოდი. კარგი დასაწყისია. ესე ჩვეულებრივ ძალიან პატივმოყვარენი ვართ და ვიცით, აი როდესაც ეცნობი მართლმადებლობას და ეცნობი მართლმადებელ მამათა დედათა მოვაზეთა ცხოვრებას, სულ სხვა სურათი იხატება. მე მახსენდება მამა გაბრიელის ბავშვობის დროინდელი ეპიზოდი. ესეთი საოცარ შემთხვევას ჰქონდა ადგილი, რომ იგი ბავშვობაში ჩაჩდებოდა ხოლმე, სადაც გამოსაჯენ ადგილას ნახავდა ნაგავს და ხმამაღლა ამბობდა, რომ გაბრიელ, აი გაიხსენდი რა ნაგავი ხარ და თავი რაღაცად არ წარმოიდგინოო და ბავშვობაში აკეთებდა ამას, წარმოიდგინე თქვენ და გიუბრაზდებოდნენ ახლობლები, მაგრამ ამას არ იშლიდა. მაგრამ ისეთი გამორჩეული ბავშვი იყო, რომ მაინც სხვები იტანდნენ აი ამ ქცევას და მაინც პატივისცემას, ასე ვთქვათ, ინარჩუნებდნენ. და კიდე ერთი შემთხვევა, რამაც აი ძალიან იმოქმედა ჩემზე, ეს იყო ათონელი ბერის მამა ანემ ბოდისტე, რომელიც იმდენად, ასე ვთქვათ, გამოირჩეოდა თავის სულიერებით, რომ წმინდა პავლეს მონასტერში გაითქვა დიდი სახელი და მოძღვარმა უგზანო, რომ წასულიყო იმ მონასტერში და ტრაპეზზე მოეთხო ორმაგი სამმაგი პორცია. და როდესაც ტრაპეზის დრო დგებოდა ხოლმე, ასე ეთხოვდა ხოლმე ორმაგ სამმაგ პორციას და იქ ორმა ბერებმა ბოლოს დაიწყეს ქილიკი, რომ ჩვენო ეს წმინდანი გვეგონაო ცოცხალიო და მთა საკუთარ მუცელს არ ალაგმავსო და როგორ ცდებოდითო, როგორც კი გაიგონა ეს, რომ უკვე მისი სახელი, ასე ვთქვათ, შეილახა, დატოვა მონასტერი, წავიდა. ხა წარმოიდგინეთ, თქვენ სპეციალურად აკეთებდნენ ამას, რომ პატივმოყვარეობისგან განთავისუფლებულიყვნენ და ჩვენ კიდე ხშირად როგორ მივისწრაფით ამ პატივისგან, როგორ ქსიამონებს საზოგადოების სანჩი ყოფნა, როდესაც პატივს მოგვაგებენ და ასე და ასე შემდეგ. და აი სიღრმეში მართლმადებლობის სულად იცვლება სურათი. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი რელიგია არის ძალიან რეალისტური მიდგომის. დღევანდელ ადამიანს ქალაქის რომ მოთხოვო ის, რასაც მამები აკეთებდნენ, ამას ვერ გაუძლებს და ბუნებრივია, რომ არარეალურია. თანაც სალოსი ბერები, ხო? დი, რა თქმა უნდა, სალოსი ბერები. და ჩვეულებრივ კი ჩვენ, ასე ვთქვი, მეტად პატივმოყვარენი ვართ და სიამოვნებს, როდესაც პატივს ქცემენ, ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებ ამისთვის, რომ დაფასებული ვიყოთ საზოგადოებაში და რაღაცნაირად ეს ხაზი
გამოკვეთილია ჩვენ ცხოვრებაში. ხო, აი პატივმოყვარეობა და ამპარტავნება ეს თანაბარი ცოდვებია, ხო? ერთი და იგივეა თუ არის მათ შორის განსხვავება? ოსოში გავს ალბათ ერთმანეთს. ერთ-ერთი გამოვლენა მე ესე ვიტყოდი ამპარტავნების არის პატივმოყვარეობა, ხო? დიახ. ეს ყველა ჩვენთაგან შე არის რაღაცა დოზით, ხო? ამპარტავნების პატივმოყვარეობის გამო ცოდვა, ცოდა, თქვა და აი უსიყვარულობა, სხვადასხვა ცოდვები რაც ჩვენ გვახასიათებს პატრიარქმა ბძანაც კი, ბძანა კიდეც აი ეპისტოლეში რომ სწორედ ამპარტავნებიდან მოდის. მაგრამ აი თავმოყვარეობაც ხომ არსებობს, მამა, აი რაზეც გიორგი საუბრობდა. სხვარი და წყალგამყოფი სად არის რომ ადამიანმა თავმოყვარეობა ხო არ უნდა დაკარგოს, ანუ რა ვიცი ეს ნამდვილად სწორი მიდგომაა რომ არ უნდა დაკარგოს თავმოყვარეობა, უნდა კონდეს თავმოყვარეობა, მაგრამ არ იყოს ამპარტავანი. დიახ, რა თქმა უნდა, ამიტომაც ვიზახი რომ აი რეალისტური მიდგომა არის საჭირო. ერთი არის წმინდა მამათა ცხოვრებები და მეორეა ჩვენ. დიახ. მე ფიქრობ რომ ოდესაც ჩვენ პატივს ლახავენ იქ თერიქ შემთხვევაში უნდა გააჩერო ადამიანი და საკუთარი დავი დაიწო, იმიტომ რომ ეს მე ბუმერანგები ჩემოგიბრუნდება. დაიბოღვები წენა დაიტოვებ გულში შეურაცხყოფილად იქ ვდგავ თავ შეიძლება სასარგებლოებაში ჩავარდე ასე რომ თერიქ შემთხვევაში მე ეცეთ რა არის მე ხშირად მითქვამს რომ თავ ადამიანი საკმარისად თავხედებადი არსება კერძოდ როდესაც გაზდის ზოგჯერ თვითონაც ვერად ყოფს ისე ასე თქვა ჩედის როლში და სხვას ჩაგრავს. ბევრჯერ შემინიშნავს ეს თვისება და მართალი გითხრათ და ამიტომაც თუ თავის ადგილას იქ არ დასვი თერიქ შემთხვევაში ადამიანი არა უფრო გათავხედდება და შენთვის იქნება დიდი სასტური მე ესე ვიყოს. აი მეც გამიჩნდა ერთი ასეთი შეკითხვა, ახლა ფიქრობდი, აი პრინციპში რაღაცა ყველა რასაც ვაკეთებთ რეალურად, ხო? სხვადასხვა ჩვენ პროფესიაში ალბათ მაინც ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ ანუ დავიმსახუროთ გარკვეული კეთილგანწყობა მოიპოვოთ საზოგადოებაში. აი მაგალითად მსახიობი როდესაც თამაშობს, მან იცის რომ ჯილდოდ მიიღებს ტაშს. შესაბამისად იზრდება მისადმი პატივისცემაც ადამიანებისა, ხო, ვამბობთ რომ ნიჭიერია, კარგად ითამაშა და ასე შემდეგ. შესაძლებელია რომ აი მოჩვენებითობა ახსენეთ და როლში შესვლა. ანუ რეალურად მე ჩემ პროფესიაში ვიმსახურებდე ჩემი საქმიანობით პატივისცემა საზოგადოების მხრიდან, მაგრამ მე რეალურად ცხოვრებაში და შინაგანად სულ სხვა ადამიანი ვიყო და იმის მიღმა თქვათ ცხოვრობდე აბსოლუტურად განსხვავებულად, მაგრამ აი გამდის ეს და მოვიპოვე კარგი სახელი. სადამდეც გამდის, ამას ვახერხებ და ცხოვრობ სრულიად სხვაგვარად. ანუ აი ამ მოჩვენებითობასაც მინდა რომ ვისაუბრო, ეს უფრო მეტად ართულებს თუ არა სიტუაციას, შინაგან მდგომარეობას გულისხმობ, იმიტომ რომ ადამიანები ზოგჯერ ახერხებენ კარგად შენიღბონ რაღაცეები, შინაგანი მდგომარეობა და ჩვენ ვერ ამოვიკითხოთ ეს. რა თქმა უნდა, იცით, აი ეს არის ერთ-ერთი გამოვლენა პატივმოყვარეობის ასკეტური კუთხით. შეიძლება რამდენიმე ჩამოვთვალო ეს გამოვლენებანი. აი პირველი მაგალითად არის, როდესაც თავს იქებენ ხოლმე თავიანთი შთამომავლობით, თქვათ არისტოკრატული წოდნით. დღესაც შეხვდებით ამას, ესე მიკუშ ხოლმე გულწრფელად გეტყვით, რომ რეგულარულად შეხვდებით. უცნაურია. კონებით და ერთ-ერთი არის, აი თქვენ რას თქვით, პატიმოყრობის გამოვლენა, როდესაც ადამიანი წარმოაჩენს თავს არა იმათ, რაც არის, არამედ თამაშობს და უფრო უკეთესად, ასე თქვათ, წარმოგვიდგენს ხოლმე საკუთარ მეს. არის ესეთი, როდესაც აი მაგალითად უნდათ რაიმე ნაწარმოების შექმნა, თქვათ, პროზაული ან დახატონ ნახატი, ანუ ხელოვნების მიღწევით იამაყონ, რომ სახელი გაითქვან. ესეც არის პატიმოყარობის გამოხატულება, ხშირი ჩხუბი, როდესაც ასე ვთქვათ, თერიქ შემთხვევაში არ გაყომაყოფილებს ასე ვთქვათ ის რაც გარშემო ხდება და გონია რომ შენი უფლებები ილახება და არ გისმენე და ასე და ასე შემდეგ და ესეც რაღაცნაირად გამოსაყოფია. ანუ რომ ჩავეძიოთ, ისე ყველგან არის ეს პატივმოყვარეობა. ეს რელიგიურ ცხოვრებაში თუნდაც მარხვა შეიძლება თანახდეს ლოცვას იქ თქვათ რაც გითხარით რაღაც შემოქმედებით საქმიანობას. პირადად მე ბევრჯერ დამიჭერია საკუთარი თავი ამ მეც პატიმოყვარეობის კუთხით, თქვა ციგნი დამიწერია და
თქვათ ჩემი სატარებელი ჯვარი ყოფილა, მაგრამ ეს სერევალი მაინც დამიჯერია, რომ თქვათ ამის პატივის გამოც ვაკეთებდი და სხვათა შორის ერთ საინტერესო კითხვას მისვამენ ხოლმე, რომ თუ ამჩნევ შენ პატივმოყრულ მომენტს, რომ თქვათ რაღაცას ქმნი არა, ღირს კი იმის შექმნა. რა საინტერესო? ალბათ ღირს. აი მაგას ვიძახი იცით, რომ მე პირადად ფიქრობ, რომ ღირს, თუ ეს შენი სატარებელი ჯვარია, იქ ეს სუფთად რაღაცნაირად წახვიდე წინ და ესეთი ამპარტამული პატიმოყრული ფიქრები არ შემოვიდეს, ძალიან ძლიერია, მაგრამ ასე ვთქვათ, გლის შიშით სხვას არავის არ წყვეტს. სხვას არავინ არ წყვეტს. ამიტომაც თერიგ შემთხვევაში პატიმოყრული მომენტები წინ არის წამოწეული, მაგრამ ეს საქმე მაინც არის გასაკეთებელი. უნდა გაანალიზო, მაგრამ ამის გამო კიდევ მეორე ყარი თქვა არ არის საჭირო. თუმცა თერიგ შემთხვევებში მოძღვარი, როდესაც ხედავს, რომ ეს მისი გაკეთებული საქმე, ასე თქვა, ძალიან გააბუქებს მის ამპარტამულ მენს, თერიგ შემთხვევაში უარსებუნება ხოლმე, როდესაც ხედავს, რომ მაგალითად ლექსების კრებული უნდა გამოსცეს და ეს ლექსები მანამდე არ არის ახლა დიდი, ასე თქვა, დონის და ყვირის საკუთარი, მე ამ შემთხვევაში შეიძლება კურთხევა არც მისცეს. დიახ. მაგრამ თერიგ შემთხვევაში, რაც გითხარით, მაინც პატარკული მომენტები ხშირად ერევა ხოლმე ჩვენ ქმედებას. დიახ. მომოიხოთ, თქვენ ძანდებით ფსიქოლოგი და ადამიანის ფსიქოლოგიურ შრეებს სულიერებასთან ერთად კარგად იცნობთ და საინტერესოა, თუ შეგხვედრიათ ადამიანი, რომელსაც ახასიათებს ეს პატივმოყვარეობა, სამპარტავნებად და ამ დროს თავმოყვარეობა საერთოდ არ აქვს. ანუ შეუძლია რაღაცა იკადროს ისეთი, რაც მის თავმოყვარეობა შელახოს, მაგრამ ამ დროს არის ამპარტავანი. დიახ, მე ისე ვიტყოდი, რომ შეიძლება უშვებს უფალი ისეთ, რომ პატივმოყვარე ადამიანი იყოს დამცირებული. აი ეს მომენტიც არის. შეიძლება ახლა პატივმოყვარე იყო, მაგრამ ამავე დროს იყო, ვთქვათ, ვერცხლის მოყვარეც. და გამომდინარე აქედან ისეთი რაღაცა იკადრო, რომ მე შენი პატივი შეიძლება ხოს, თუ შეიძლება ასე თქოს. დიახ. და უფალი მოგვივლენს ხოლმე ამ განსასწრებს, რომ დაგვამდაბლოს, მე ესე ვიტყოდი. ასე რომ აი იგივე რაც აღნიშნე, რომ პატივმოყვარეობა ხშირად ჩხრდება ხოლმე ის რომ კონფლიქტური ადამიანი, ბევრი რაღაცა არ მოსწონს გარშემო. და კონფლიქტურ ადამიანს წინ ხშირად ელოდება რა, სხვისი შეურაცხყოფა და თქვათ აუგი სიტყვები და ასე და ასე შემდეგ. ეს ლოგიკურია, მე ესე ვიტყოდი და მის გამოსასწორებელადაც ასე ვთქვათ, იშვება ხოლმე ზეციდან. ასე რომ ბევრი ნიუანსია, ალბათ მე ესე ვიტყოდი, რომ შეიძლება იყოს პატივმოყვარე, მაგრამ ისეთი საქციელი გააკეთოს ასე თავმოყარე ადამიანი არ გააკეთეს გამომდინარე სხვა ვნებებიდან, თუ შეიძლება ასე თქოს. მამა დავით, აი ჩვენ სირგვლივ ხომ არსებობენ ადამიანები და მადლობა ღმერთს, რომ მართლა თავისი ცხოვრების წესით განსაკუთრებული ადამიანები არიან, აკეთებენ ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს, თუმცა არ იცნობს მათ ესე საჯაროდ, არ არიან ისინი ღია საზოგადოებისთვის, ანუ ეს არის ერთგვარი დადებითი ბუნება ადამიანისა, რომ რაღაცას აკეთებს, რატომ აქ ყოველთვის არის საშიშროება, ხო? აი თქვენ ძალეთ, რომ ციგს წერდი და მე რაღაც დამიჭერია. ყოველთვის არის საშიშროება, რომ კეთილი საქმის გამო შენ ადამიანებისგან მიიღებ ქებას, პატივს და ამას გაურბის ადამიანი. ეს ძალიან ჯანსაღად მეჩვენება მე. თუმცა არის ადამიანების კატეგორია, ვინც მუდმივად ჩანს. და მეტიც, თვითონ იწევს ისეთ გარემოებებს, ქმნის, ჩაიდენს ისეთ მაპატიეთ სისულელეს, ზუსტად იცის, რომ ამას რეიტინგი მოყვება, მაგრამ სამაგიეროდ ჩანს. და მე მიგზნია, რომ ჩვენი საზოგადოება რაღაცნაირად თითქოს ისეა მოწყობილი, რომ აი ეს ფსევდო ღირებულებები, რასაც მუდმივად გვეჩიჩინებიან და გვიდებენ თავში და გვთავაზობენ ადამიანებს, რომლებიც რეალურად შეიძლება მართლა არც არაფერს არ ქმნიან, მაგრამ ჩანან და რომ ჩანან აი ეს ნაწილი რაღაც საზოგადოებას, ბუნებრივად ჩვენ შეიძლება არ დაგვეზარალოს, მაგრამ უფრო მცირე ასაკის თაობა იღებს მათგან მაგალითებს. ეს რამდენად არის ერთგვარი შეფარული პატივმოყვარეობის მუდმივი ძიება და სწრაფვა ადამიანისა, რომ სულ ჩანდეს, აი სულ რაღაცა მუდმივად ყურადღების ცენტრში იყოს და რეალურად ფაფხურობს მაპატიეთ კიდე ერთხელ. არაფერს არ ქმნის ღირებულს, მაგრამ სულ ჩანს. დიახ, აი ესეც ცხოვრება, ასე თქვათ, მრავალწახნაგოვანია სულიერ კეთახმებით, რომ დღეს
გარკვეული კუთხით პიარის დრო მოვიდა, არა და თვითონ ხშირად შემოქმედი ადამიანი ისე არის მოწყობილი, რომ არ ყვირის. ის თავის შემოქმედებით არის დაკავებული და ისაც თქვა დიდი ნიჭით არ გამოირჩევა, ხშირად ამის კომპენსირებას ის იმის ახდენს, რომ ყველაზე უფრო საკუთარი თავი წარმოაჩინოს. ასე რომ მე რომ გითხოთ, კარგი მენეჯერი უფრო ნიჭიერ ადამიანს სჭირდება, რომ მისი ასე ვთქვათ საქმეები წარმოაჩინოს, არა იმ კუთხით, რომ ვთქვათ მე ზედმეტად პატივიცეთ ამას, არამედ რომ საზოგადოებამ დაინახოს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ რაც გითხარით, ტალანტი ხშირად თავისთვის არის მუშაობს და ბევრი მარგალიტი არის დამალული. თუმცა ეხა ეკლესიური გაგებით უფალი, ვინც იმსახურებს, რა მენეჯერია საჭირო თავის დროზე ამოწევს ამ მარგალიტებს და რა თქმა უნდა, ეს ღვთაებრივი ასე ვთქვათ გზით ხდება ეს ყველაფერი, ამას სხვა ეშხი მადლიაქ მე ესე ვიტყოდი, ასე რომ არაფერს არ დაგეკარგავს და თავის დროზე ყველაფერი იქნება, მაგრამ საზოგადოებრივი კანონები და გამომდინარე ხშირად ეს შეიმჩნევა, რაც თქვენ თქვით, რომ არიან ადამიანები, რომლებიც პირდაპირ მომართული არიან, რომ იყვნენ წინ. და ესენი ხშირად მართლაც დიდს არაფერს არ წარმოადგენენ სამწუხაროდ ესე დრო მოვიდა. რომ შეადა, რომ ეხა ალბათ ცნობადი სახეები ადრინდელი და დღევანდელი არა. ძალიან დიდი განსხვავება, მე ესე ვიტყოდი. დიახ. მამო, ეხლა სწორედ ის პერიოდია, დიდ მარხვის წინა მოსამზადებელი პერიოდი, როდესაც ჩვენ უნდა დავიწყოთ თვით ჩაღრმავება, თვით შემეცნება და ბრძოლა გარკვეულ ცოდვებთან. ნუ შევეცადოთ მაინც, რომ თქვათ, რომელიმე ცოდვაზე მაინც უარი თქვათ ამ დიდ მარხვაში. რას გვას, ანუ ეკლესია რას გვირჩევს, როგორ დავძლიოთ ეს უნება, რომელიც თვითონ ჩვენგანში არის ნამდვილად, პატივმოყვარეობა და ამას ვამჩნევთ და რაღაცნაირად აი დავთრგუნოთ და გამოვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან. თავმდაბლობა არის ამის აპირისპირო, მაგრამ არსებობს მოჩვენებითი თავმდაბლობაც, ხიბლის მდგომარეობა თავმდაბლობით გამოწეული და როგორ ავწდეთ ამ მდგომარეობასაც? დიახ, თუ ცოტა დრო გვაქვს, მინდა რომ აი წავიკითხო ათონის თის ასე ვთქვათ ბერების ცხოვრებიდან. დიახ, ძალიან საინტერესო მონაკვეთია, აი პატიმოყოლობა შეეხება და სულ სხვა რაღაცა წარმოგვიდგენს აი ყველაფერს. დახლობთ 4 წუთი გვაქვს. კი ბატონო. ისმენ. აი მაგალითად დღეს ტრაპეზზე კარგი საჭმელი უნდა მქონდეს, რადგან მორჩილება საშლა დამბალა და ყოველგვარი ძალები წამართვა. ცირი რაოდენობის ზეთისხლი მე არ დამაკმაყოფილი ეს. ნუ თუ არა მაქვს უფლება რაღაცა სხვა ვითხოვრა, კი უფროსები ამას ხვდებიან. ეს არის უფლება ადამიანური, რომელსაც ესე ასე ვთქვათ აშუქებენ. ჩემი კაბა პერაგი წინდები უკვე ძონძებად გადაიქცა. ნუ თუ არა მაქვს უფლება რაიმე წესიერება, წესიერი ჩავიცვა. სხვა ძმებს ხო მონასტერში ყველაფერს აძლევს. აძლევენ რაც სჭირდებათ. ნუ თუ მე ადამიანი არა ვარ და უფლება არ გამაჩნია, მომსროლებს დაველაპარაკო და გავიგო რა ხდება ქვეყანაზე. არა, მონაზონს არავითარი უფლება არ გააჩნია. ის ვალდებული ვარ ითქვას ყველაფერზე, თვითავის კანონიერ და ბუნებრივ უფლებებზეც კი. მოვიყვან ერთ უბრალო მაგალითს. ისეთ შემთხვევებს, როცა ეშმაკი ჩვენი ფარველის როლს თამაშობს და ჩაგვაგონებს, რომ ყველანაირად უნდა დავიცვა ჩვენი უფლებები. მოვიდა ტრაპეზის დრო, შენ ჯდების უფრასთან და ხედავ, რომ ყველა ძმას წინ უდევს თებში, შენ კი არ გიდებს. ამ დროს უფლების უნება შენში დაატრიალებს აზრების ქარტეხილს. ნუ თუ უფლება არ მაქვს წინ მედგას თებში, ისევ როგორც ხვებს, ნუ თუ ეს უსამართლო არ არის. თუ შენ ამ აზრებს შეებრძოლება და ჩაახშრობ შენში საკუთარი უფლებების დაცვის ყველანაირ მოძრაობას, თუ ღვთის მადლის შეწევნი ჩვენ გულში დაისადგურებს სული სიმშვიდე და იფიქრებ, რომ შენი ცოდვების გამო ჭამის ღირსიც კი არ გახდი, თუ სამაგლობელ ლოცვაში ისე ჩაერთვები, რომ თითქოს შენ გეტრაპეზოს ხვებთან ერთად და აბსოლუტური სიმშვიდე და სიმდაბლე დაელოდები მომდევნო ტრაპეზს, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ სწორ მონაზონურ გზას ადგახარ. საკუთარი უფლებების მოკვდინების გზას, ამ მოკვდინებას მოყვება შენი ძმებისა და პირველ რიგში ღმერთის უფლებების, მისი სიმართლის შვენიერი აღდგმა. ჩვენ ხო სწორედ ამას ვეუბნებით ღმერთს ყოველდღიურად, კურთხეულ ხარ ჩვენ უფალო, მასალმე სიმართლენი შენი. იმდენად იმოქმედა ამ რაღაცნაირად ეპიზოდმა, რომ მაინც საჭირო ჩავთვალე, რომ უფლება, შეიძლება ჩვენი კანონიერი, მაგრამ აი ეს ასე ვთქვათ უფლებაც კი როგორ სხვანაირად წარმოისახება მონაზონურ ცხოვრებაში და უარს ამბობენ ისინი ყველაფერს. კიდევ მეორე ეს სხვა პილოტაჟია და სხვა ცხოვრებაა, მაგრამ ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია რა კონტექსტში ამბობთ ამას. და როგორ ინიშანდობლივია დღევანდელი სოფლიოსთვის, როდესაც ამდენი აქცენტი კეთდება სწორედ ადამიანის უფლებებზე. ბავშვთა უფლებებზე და
ვარშემილია მაინც არ თქვა რომ ეს დამახინჯებული სახე ბავშთა უფლებების, როდესაც ბავშვი შეუძლია დარეგოს პოლიციაში და დედა და მამა დააჭერინოს. კომუნისტურ პერიოდში პავლე მოროზოვი იყო, რომელმაც თავისი მამა დააჭერინა და ჩვენთვის ეს იყო სამარცხვინო მაგალითი. ბოლშევიზმის ახალი გამოვლინებაა. რა თქმა უნდა, ეხლა მე რა თქმა უნდა იმას არ ვიძახი, როდესაც ეხლა ძალმომრევობ შობელი შულზე იქ, რა თქმა უნდა, დაიცოს ვიღაცამ და მათ შორის სხვადასხვა ორგანიზაცია, მაგრამ ეს პავლე მოროზოვის სული მაინც შემოდის, მე ესე ვიტყოდი ჩვენში და ამას ძალიან კარგად ფუთავენ, მე ესე ვიტყოდი. და ეს ხდება თუნდაც იმიტომ, რომ ერთ-ერთი ალბათ ყველაზე დიდი სფერო დარტყმის დღევანდელი ცხოვრების არის ოჯახი. და ბოროტი ძალიან ებრძვის ამ ოჯახს, თუნდაც იმითი, რომ ტრადიციული, ასე ვთქვათ, ორსქესიანი ქორწინების საწინააღმდეგო კიდე რაღაცები ხდება, მათ შორის ბავშვთა უფლებები არასწორად არის გაგებული და პირადად ჩემი, ასე ვთქვათ, პოზიცია ესეთია, რომ აქ საკმარისად დიდი საფრთხე იმალება და ამას სწორად ჭირდება განშა და გაანალიზა. დიახ, ბოლშევიკებმაც დაიწყეს ოჯახთან ბრძოლა თავის დროზე, ხო? ამაო. ისტორიიდან ასეა ცნობილი. საერთოდ ოჯახი ეს არის პარალელები. და ბოლოს იწურება ჩვენი დრო, ანუ თქვით საუბრის დასაწყისში, რომ ყველა ჩვენგანს რაღაცა როგორც ადამიანებს რაღაცა გარკვეული პატივი გაგვაჩნია. თუმცა ალბათ აი რომ დავსვიწე ხან შეკითხვა, რომ სად გადის თქო ზღვარი პატივსა და პატივმოყვარეობას შორის, ალბათ ეხო ფიქრობდი, ეს ყველაზე უკეთესად თვითონმა ჩვენგანმა იცის, რა დროს შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ იცი მე შეურაცხყვეს და ვთქვათ პატივი ამყარეს და აი ეს რაღაცა ჩოჩქოლი აურზაური არაფრის გამო, რის გამო ჩვენ ხშირად ვიმძიმებთ სულს და მუდმივად ვაპროტესტებთ რაღაცებს და ამას ვარქმევთ ჩვენს უფლებებს, რომ ილახება, ალბათ აქაც თავს ვიტყუებთ, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, მართლმადიდებლობა არის რაღაცა თვითჩაღრმავების და საკუთარი თავის შეცნობისა და სულის შესწავლის რელიგია და თუ კი ჩვენ შიგნით ჩავბრუნდებით, ზუსტად გვეცოდინება რა დრო შეიძლება შეილახოს ჩვენი პატივმოყვარეობა. ისე რომ თავს ვიტყუებთ ხშირად მე პირადად ასე ვარ. კი, შეიძლება შემთხვევაში დავფიქრდი ახლა ამაზე. ესე არის ალბათ, რომ შეცნობებს უშვებთ ამ მართულებით და არასწორად ვაანალიზებთ ის, რაც ხდება ჩვენ გარშე. ძალიან დიდი მადლობა მამაო, საინტერესო საუბრისთვის. დაგლოცეთ, შევახსენოთ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი.